სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს არის, როგორც ჩვენ გუშინას ვთქვით, მრავალი მნიშვნელოვანი რამ დაემთხვა დღევანდელ დღეს. უპირველეს ყოვლისა, ეს არის მენელსაცხებლე დედათა ხსენების დღე, აღდგომიდან მეორე კვირა. ასევე არის ანდრია პირველწოდებულის საქართველოში შემობრძანების დღე, რომელიც არის საქართველოში ქრისტეს პირველი მქადაგებელი. თქვენ იცით, რომ როდესაც მოხდა სულთმოფენობა, რომელსაც ჩვენ აღდგომიდან 50 დღეს დღესასწაულობთ, იქ მოწაფეები ქრისტესი სხვადასხვა ენებზე ალაპარაკდნენ და ადიდებდნენ ღმერთს იმ ენაზე, ვინც სად უნდა წასულიყო ქრისტიანობის საქადაგებლად. ყველას სხვადასხვა ქვეყანა ხვდა წილად, ხოლო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი უნდა წამოსულიყო ჩვენს ქვეყანაში ქრისტიანობის საქადაგებლად. და რადგან მოახლოებული იყო მისი მიძინების ჟამი, მაცხოვარმა უთხრა, რომ არ განშორებოდა იერუსალიმს. თქვენ იცით, რომ ის ცხოვრობდა ივანე ღვთისმეტყველის სახლში. მაცხოვარმა ჯვრიდან სწორედ მას უთხრა: აჰა, დედა შენ და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს უთხრა: აი შენი შვილი. რომლითაც თითოეული ქრისტიანი ჩააბარა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს როგორც შვილი. და ჩვენ კი გვანუგეშა ქრისტე ჯვრიდან და გვითხრა, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არის თქვენი ყველასი დედა. და აქედან გამომდინარე, რომ რადგან ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არ უნდა განშორებოდა იერუსალიმს და საქართველოში კი მას უნდა ექადაგა ქრისტიანობა, მან ანდრია პირველწოდებული წარმოგზავნა საქართველოში თავისი ხელთუქმნელი ხატით, რომელსაც ჩვენ დღეს ვიცნობთ როგორც აწყურის ღვთისმშობლის ხატი, და უთხრა, რომ ჩემს წილ ეს იქნება მათი მცველი და მფარველი. და ქართველმა ადამიანმა ოდითგანვე იცოდა, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილ ხვედრია საქართველო. და თუმცა სამწუხაროდ ხშირად ეს იგივდებოდა ჩვენ სიამაყესთან, რომ ჩვენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილ ხვედრი ვართ, და არა პასუხისგებლობასთან, რომ ჩვენ ეს წილხვედრობა პასუხისგებლობას გვაკისრებს. და აი დღევანდელ დღეს მოხდა დაკანონება, დაწესება იმ მნიშვნელოვანი მოვლენისა, რაც თითოეული ქართველისათვის ოდითგანვე ძვალრბილში არის გამჯდარი. დღეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილხვედრობის დღე. დღეს დაწესდა 2019 წლის 12 მაისს. და ამავე დროს არის თბილისში მახათას თაზე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრის კურთხევა. რაც შეეხება მენელსაცხებლე დედებს, ესენი არიან სულით ვაჟკაცი და მტკიცე და მხნე ადამიანები. თქვენ იცით, რომ ყველა გაიფანტა, მოციქულები გაიფანტნენ. მათ იხილეს მენელსაცხებლე დედებმა, როგორ ჩვენ ამოვიკითხეთ დღეს სახარებაში, როგორ ჩამოხსნა ივანე იოსებ არიმათიელმა და ნიკოდიმოსმა მაცხოვარი ჯვრიდან როგორ გარდამოხსნეს და დაასვენეს ის ერთ-ერთ გამოკვეთილ საფლავში და მიაგორეს დიდი ლოდი. შემდეგ წავიდნენ მენელსაცხებლე დედები, როგორც მათი მცნებაც იყო, რომ შაბათი უქმად უნდა გაეტარებინა, და უკვე კვირა დილა არის ერთ შაბათად წოდებული, როგორც სახარება ამბობს, ერთ შაბათი ეწოდება წმინდა წერილში. მოდიან განთიადისას იყიდეს ნელსაცხებელი, რომლითაც უნდა აღესრულებინათ იუდაური ჯული წესი, ტრადიცია, რომ ნელსაცხებლით უნდა შეეზილათ მიცვალებული და ამით მომსახურებოდნენ მიცვალებულს. და მოდიან საფლავთან და ფიქრობენ, ვინ გადაგვიგორებს იმ ლოდს. და
არა და საფიქრალი აქ მრავალი რამ შეიძლება და ყოფილიყო. თითოეული მათგანი საშიშროების წინაშე იდგა. როდესაც ქრისტე შეიპყრეს, მის მიმდევრებსაც ეძებდნენ. თუ გახსოვთ პეტრე მოციქულს რომ ეკითხებიან, შენც მასთან ერთად ხარ და პეტრე ვერ აღიარებს, სამჯერ უარყოფს. და მენასაცხებლებს ეშინიათ, მაგრამ რომ ეშინიათ ეს კი არ არის საქმე, რომ ეშინიათ და მიდიან მაინც, აი ეს არის მთავარი. რომ შეიძლება ადამიანი ზოგჯერ ამბობს, მე რაღაცა მეზარება რა, რო გეზარება პრობლემა კი არ არის, რო გეზარება და არაკეთებ, ეგ არის პრობლემა. თუ დაგეზარებოდა და მაინც გააკეთებდი, შენც რაღაცით მიემსგავსებოდი ამ მენასაცხებლე დედებს, რომელსაც ეშინოდა, მაგრამ შიშის მიუხედავად მაინც მიდიოდა. თორემ თუ არ შეეშინდებოდათ, მაშინ რა იქნებოდა მათი დამსახურება? აი რო ეშინოდათ და მიდიოდნენ, ესა იყო სწორედ. ადამიანს დილით ადგომა თუ არ ეზარება და ეხალისება და ასე დგება, ამაზე მეტი ჯილდოს ის მიიღებს, ვისაც ეზარება, თავი უკვდება, მაგრამ მაინც დგება. მენასაცხებლე დედათა ხსენება, როგორც მეუფე ანდრიამ თქვა, უნდა იყოს დღესასწაული მანდილოსანთა, არა 8 მარტი, რომელსაც ჩვენ ასე ზარზე იმით აღნიშნავთ, რევოლუციონერი ქალების, კლარა ცეტკინისა და როზა ლუქსემბურგის მიერ და გარყვნილი და უღმერთო ქალების მიერ დაარსებული დღესასწაული. თითქოს აქ ქალთა პატივისცემა არ იწოდა ქართველმა კაცმა. ერმა, რომლის სულისკვეთებაც გაჟღენთილია ვეფხის ტყავსანით, არ იწოდა ქალის პატივისცემა და ამათ მოიგონეს ეხა, რომ ქალს თურმე პატივისცემა უნდა. წმინდა წერილის მცოდნე და მის აღმასრულებელმა ერმა არ იწოდა თურმე ქალის პატივისცემა და ამათ მოუფიქრეს რაღაც გამოსავალი. ეს გამოსავალი კი არ არის, ეს დაღუპვა არის. მანდილოსანს რომ მეუბნებიან, რომ შენი უფლებები უნდა დაიცვან, შენ თანაბარი უნდა იყო, თანასწორი უნდა იყო, ეს სიბოროტეა მანდილოსნის მიმართ გაკეთებული. დღეს გამოყავთ უზნეო ადამიანები, მრავალჯერ გათხოვილი ადამიანები და ზოგჯერ პირდაპირ, ზოგჯერ ირიბად მიანიშნებენ ქართველ გოგონებს, რომ თვითონ უნდა იყონ დამოუკიდებელი, არავიზე არ უნდა იყონ დამოკიდებული, უნდა თვითონ შეიძლება ითქვას ოჯახში რაღაცას წარმოადგენდნენ, სიტყვა ეთქმოდეთ, მართავდნენ. ეს არ არის, რა თქმა უნდა, სწორი. ესეთი ოჯახი არ არის ბედნიერი. იმიტომ რომ თუნდაც ასეთ ქალს გულის სიღრმეში აქვს განცდა უბედურობისა, იმიტომ რომ ყველა მანდილოსას ურჩევნია გვერდში ძლიერი პიროვნება ედგას, ვიდრე თავად იყოს ძლიერი. თუნდაც ისინიც კი, ვინც ამის პროპაგანდას ეწევიან გულის სიღრმეში, მათაც იციან, რომ ეს ესეა. და ქალის ღირსება არის მორჩილება, ქალის ღირსება არის კდემა მოსილება, პატიოსნება, სიწმინდე, სიმდაბლე, უბრალოება, ერთგულება მეუღლისა. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ღალატში მარტო ისი გულისხმება ადამიანი თუ წავა და იმრუშებს. მანდილოსანი, რომელიც თავის ქმარზე ჭორაობას დაიწყებს მეზობლებში, ეს ღალატი არ არის. ღალატი მარტო ხორციელ ურთიერთობას არ გულისხმობს. აი მეგობრები, მეგობართა შორის ღალატი რას ნიშნავს? იქ რა, ერთი მეორეს რითი უღალატებს, რომ წავა და იმრუშებს მაინც და მაინც? ეს ხო არ იქნება ღალატი? ანუ ღალატი მარტო ურთიერთობა, ან ხორციელ ურთიერთობას არ გულისხმობს. ცოლი რომ ქმრის ჩუმად რაღაცას გააკეთებს, ეს ღალატი არ არის? ღალატია, აბარა. ასე რომ იმისი არ იყოს ოტია იოსელიანის მოღალატე, რომ ერთგულებაზე დაიწყებს ლაპარაკსო, მაშინ ის ღალატსაც ღალატობს. როგორ შეიძლება შენი ერთგული არ იყოს, რომელთან ერთადაც შენი სისხლი და ხორცია და სხვას უერთგულებს? როგორ უერთგულებს? შენ ვერ გიერთგულა და სხვას როგორ უერთგულებს?
ან სხვას რათ უნდა მოღალატა თავის ქმარს რო ვერ უერთგულა მას რათ უნდა ეგეთ თუ ის გაწირა შენ რატო ვერ გაგწირავს და როდესაც მანდილოსანს მანდილი ახურავს ეს მანდილი არის ნიშანი მორჩილებისა ქმრისადმი მორჩილებისა რომ ყოვლითურთ მანდილოსანი უნდა იყოს მორჩილი ქმრისა გარდაცოდვის მაგრამ დღევანდელი ადამიანი აღარ უყურებს იმას რომ ქალმა მორწმუნე ადამიანი ეძებოს და მასზე დაქორწინდეს არადა ძალიან ბევრი განსაცდელის გადატანა მოუწევს იმის გამო რომ ურწმუნოს და შეიძლება დაქორწინდეს ან ურწმუნო მოიყვანოს კაცი ცოლად ძალიან ბევრი განსაცდელი უნდა გამოიაროს ამის გამო მანდილოსნის ღირსება სულაც არ არის რომ თვითონ მართავდეს მანდილოსნის ღირსება რომ ემორჩილებოდეს და დღეს კი მიდის იმის პროპაგანდა რომ ქალი უნდა იყოს დამოუკიდებელი ზოგადად ადამიანი დამოუკიდებელი არ არის ადამიანი დამოუკიდებელი იქნებოდა რომ თავისი თავი თვითონ შეექმნა აი ნახეთ მაცხოვრის ხატი შარავანდეთში ასოები რო წერია ბერძნული ასოები ეს ნიშნავს ქართულად რომ თარგმნოთ ერთი მხრივ ყოფი არსი სხვაგვარად რო თქვათ როგორც მოსეს უთხრა ღმერთმა როდესაც ეგვიპტეში გზავნიდა მოსე ეკითხება ვინ ხარ შენ რა უთხრა ვინ გზავნის მათთან ისეუბნება მე ვარ რომელიც ვარ ეს რას ნიშნავს ადამიანი ეკითხავს განაჩვენ არ ვართ ჩვენ არ ვარსებობთ მაგრამ ჩვენი არსებობა ჩვენზე არ არის დამოკიდებული ჩვენი არსებობა ღმერთზეა დამოკიდებული და საიდანღაც იწყება ერთადერთი ვისი არსებობაც არავისზე და არაფერზე არ არის დამოკიდებული ღმერთია დანარჩენი თითოეულის არსებობა დამოკიდებულია რაღაცა ამიტომაც არსებობს სამყაროში იერარქიის პრინციპი არა მარტო ქმნილ სამყაროში არამედ არა მარტო ხილულ სამყაროში არამედ უხილავ ანგელოზთა შორის იერარქია ან უფროსო უმცროსობა არსებობს ერთმანეთისადმი დაქვემდებარებულობა არსებობს და ეს არსებობს ადამიანებშიც და როდესაც ღმერთმა მამაკაცად და დედაკაცად შექმნა იქ დაადგინა რომ ოჯახის თავი უნდა იყოს მამაკაცი და კაცის ღირსება ეს არის ოღონ თავი არ ნიშნავს დირექტორს და ბატონს თავი ნიშნავს მოთავეობას სიწმინდეში მოთავეობას სამართლიანობაში მოთავეობას მოშურნეობაში ღვაწლის პირთვაში მოთმინებაში სიყვარულში თამდაბლობაში ანუ მაგალითის მიცემაში მეუღლისა და შვილებისათვის ეს არის მოთავეობა არა ის რომ ადამიანი თავად არაფერს აკეთებდეს და დირექტივებს გასცემდეს შენ ასე და შენ ისე და ქალის ღირსება კი არის ასეთი ქმრისადმი მორჩილება რომელიც თავად არის მორჩილი ქრისტეს და მოყვარული ცოლისა და შვილების ასეთი ქმრის მორჩილება არის სამკაული მანდილოსნის და როგორც პეტრე მოციქული ამბობს თუ მანდილოსანი აი ამ სამკაულით შეიმკობს თავს მისი ოჯახის წევრები სულაც ურწმუნონი რომ იყვნენ მისი კეთილი ქცევით სახარების წაკითხვის გარეშეც კი მოვლენ ეკლესიაშიო და ღვთისგზას დაადგებიან ანუ შეეძინებიან ღმერთს მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ჩვენ სახლში ესეთი რამ არ ხდება სამწუხაროდ და ჩვენ სხვებს ვარიგებთ ჭკუას არადა ჩვენი მაგალითი უნდა იყოს ჭკუის დამრიგებელი მაგრამ სამწუხაროდ არ არის აი რას ამბობს პავლე მოციქული დედაკაცებსო არ უბძანებო ეკლესიაშიო სიტყვის თქმასო აი ნახეთ თუ შეკითხვა ჰქონდესო დედაკაცსა ანუ აქ შეკითხვაზეა ლაპარაკი ის კი არა ვინმე გადმოდგეს და აქ სხვებს ჭკუის სწავლება დაუწყეს არა შეკითხვაც კი რო ჰქონდესო სახში კითხოს თავის ქმარს და ამითი რას ეუბნება აქ უკიდურესი
მოგძალება და მორჩილება. Და ამ სიტყვებით მარტო დედაკაცს კი არ ეუბნება, მამაკაცსაც ეუბნება, რომ შენი ცოლი რო სახლში კითხავს, შენ უნდა მზადდება პასუხი რომ მისცე. მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელმა მამაკაცმა არ იცის რა პასუხი უნდა მისცეს. ცოლმა შეიძლება უფრო მეტი იცოდეს. სულიერ ასპექტში შეიძლება უფრო მეტი იცოდეს, მაგრამ რა პასუხი უნდა მისცეს. დღეს მამაკაცს გონია, რომ მორწმუნეობა მარტო ის არის გიორგობას რო ცხარს დაკლავს და მე რა წინაპრებს რო განსხვავებულით მოიგონებს. ეს გონია მორწმუნეობა. არა და ის წინაპარი, აი ჩვენ რო გავიხსენოთ, რომელი წინაპარი ყავდა ისეთი, რომელიც ჩვენთვის გმირია, სათაყვანებელია და ამავე დროს იყო ურწმუნო. მე ყოველ შემთხვევაში ასეთი არ მახსენდები. ვის სათაყვანებით, ვინ მოგწონს? ვახტანგ გორგასალი, დავით აღმაშენებელი, იოთამ ზედგენიძე, ძმები ხერხეულიძეები, სამასი არაგველი, ცოტნე დადიანი და ასე შემდეგ. და რომელი იყო ურწმუნო? რომელი იყო ურწმუნო? ეხლა ჩვენ რო დავფიქრდეთ რა, ესენი ვინც ეხლა ჩვენ ჩამოვთვალეთ, მარტო განსხვავებულებით ამბობდნენ წინაპართას ადგილზელოებს თუ თავად იყვნენ მიმბაძველები წინაპრების? თავად იყვნენ იმ სულის კვეთებისანი, როგორიც იყო წინაპარი. ანუ წარსული და აწმყო მათთვის ძალიან ახლოს იყო. ცოცხალი იყო მათთვის წარსული. დღეს ჩვენთვის მკვდარია წარსული. ამიტომ რაც უფრო მალე დაუბრუნდება ადამიანი თავის წინაპარს და კავშირს აღადგენს, მით უფრო მალე გაცოცხლდება მისი სული. თუ არა და მკვდარი იქნება, ისევე როგორც ხე იქნება მკვდარი, ფესვებს რომ მოაცილო, როგორც ილია ჭავჭავაძე ამბობს. და ერის გადაგვარება მაშინ იწყება. როდის დაიწყო ერის აღმავლობა? დაიწყო, როდესაც ანუ ზნეობრივად აღმავლობა და გამოსწორება, როდესაც ანდრია პირველწოდებული შემოვიდა საქართველოში და შემდეგ როდესაც წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში. ანუ როდესაც ადამიანი ჩვენი ერი ღმერთს მიუახლოვდა. მაგრამ როდის იწყება ერის გადაგვარება? როდესაც ღმერთს შორდება. რატომ არის დღეს ამდენი გარყნილება, ამდენი უზნეობა? დღეს ვეღარიგებს ადამიანი, ქალია თუ კაცია. არა და როგორც თავში თქვით, ღმერთმა მამაკაცად და დედაკაცად შექმნა. იქ სხვა სქესი არ შეუქმნია ეს. აი ასეთი შექმნა. და ყველაფერი, ყველა მოწოდება იმისკენ, რომ შენ გინდა ასეთი იყავი, გინდა ისეთი იყავი, ეს არის ადამიანისადმი გამოვლენილი ყველაზე დიდი ბოროტება, რომ ასწავლო მისთვის არაბუნებრივი საქციელი და უთხრა, რომ შენთვის არაბუნებრივი არის ბუნებრივი და ჩვეულებრივი. ეს არის ადამიანისადმი გამოვლენილი ბოროტება და ამ ყველაფრის უკან ეშმაკი დგას, რა თქმა უნდა. მანდილოსანი, რომელიც ფიქრობს, რომ გარეგნულად შეიმკოს და ამ გარეგნულ შემკობაშიც განა კი არ უნდა ვიფიქროთ ჩვენ, რომ ის ვიღაცას ეპრანჭება, მამაკაცებს ეპრანჭება. ძირითადად ქალბატონები ისევ ქალბატონებს ეპრანჭებია. რომ იქ რომ მივალ დაინახონ, რომ ეს მაცვია, ეს მიკეთია, ასე გამოვიყურები, ერთმანეთს აწონებენ თავს და სინამდვილეში ეშმაკს აწონებენ თავს. ღმერთს ამითი სათნო ვერ ეყოფი, სათნო იმითი ეყოფი, რაც პეტრე მოციქულმა თქვა: შინაგანი სიწმინდე, დემა მოსილება, პატიოსნება. და სხვა ძალა არ არის სამყაროში, ან ღმერთს უნდა მოაწონო თავი, ან ეშმაკს უნდა მოაწონო თავი. და რას მოგიტანს ეშმაკის თავის მოწონება? ქრისტე ამბობს: ვინც მე მემსახურება, მე გამომყვეს და სადაც მე ვიქნები, ჩემი მსახურიც იქ იქნება. და ვინც ცდილობს ეშმაკს მოაწონოს თავი, სად იქნება მისი მსახური? სადაც ის იქნება. სადაც არის დაუსრულებელი ტკივილი, მწუხარება. სოლომონ ბრძენი ამბობს: გინდ ღორის, გინდ ოქროს რგოლი ღორის დინგზე და გინდ უგუნური ქალის სილამაზე. სიკოხტავე
დამღუპელია და სილამაზე ამაოებაო. ღვთისმოშიში დედაკაცია საქებარი. მაგრამ დღევანდელი დედაკაცი დაიკვეხნის ღვთისმოშიშებით. ზოგჯერ მანდილოსანს გონია, რომ თვითონ რომ უკეთესად ფიქრობს, თვითონ უკეთესად გონია, რომ მოაწყობს, დამოუკიდებლად რაღაც გადაწყვეტილებებს მიიღებს და ამით შფოთს გამოიწვევს მეუღლის ხრიდან, შვილების ხრიდან. არადა რა ბედნიერია ის ადამიანი, ვისაც მშვიდი და დამჯერი და მოსიყვარულე და თამდაბალი მეუღლე შეხვდა. თუმცა ვისაც ანჩხლი შეხვდა, მანაც თავის თავს უნდა დააბრალოს, ცოტა ადრე უნდა გაეხილა თვალები. როგორ ამბობს ძველი აღთქმის სიბრძნე, თუ არ ვწდები სოლომონ ბრძენისა, რაღა ქვიშიან აღმართზე სიარული მოხუცის ფეხებისთვისო და რაღა ანჩხლი ცოლი მშვიდი კაცისთვის. წარმოიდგინეთ, მოხუცის ფეხები სწორგზაზე ვერ დადის, მით უმეტეს აღმართზე და ახლა ქვიშიან აღმართზე. რა უნდა იყოს ეს მოხუცის ფეხებისთვის და ეს არის ანჩხლი კაცი, ანჩხლი ქალი მშვიდი კაცისთვის. მაგრამ არიან ისეთი მანდილოსნები, რომლებიც მშვიდად მიუყვებიან თავისი ოჯახის ცხოვრებას, ტყუილად ლაპარაკში და შოუების ყურებაში არატარებენ დროს, თავის საქმეს აკეთებენ. გასაკვირია, ამდენი საქმე აქვს ადამიანს და სად იცლის ამ რაღაცეების ყურებისთვის? მანდილოსანს ოჯახში რამდენი საქმე? მე არ მახსოვს, დედაჩემი სადმე გასული იყო და აი დამჯდარი იყო ასე უბანში და მეზობლებთან ასე ელაპარაკა. აი არ მახსოვს. არ მახსოვს, აი დიდი ბებია მყავდა, მორწმუნე ქალი იყო, კომუნისტური რეჟიმი გამოვლინდა. მე ის თავშლის გარეშე არ მახსოვს, მანდილის გარეშე არ მახსოვს. და მაგრამ დღეს ჩვენი პატარა გოგონები რა უყურებენ ასეთ რამეს? ამათ შეიძლება თავშლიანი არ ახსოვთ. ან თუ მღვდელი მაინც და მაინც მოსთხოვს ტაძარში, იქ ახსოვთ. თუმცა შეიძლება იქაც არ ახსოვთ. ასე რომ ჩვენ რაღაცნაირად უნდა მიუბაძოთ არა იმ ადამიანებს, ვინც მაინც და მაინც ტელევიზორში გამოყავთ და ვიღაცას გონია, რომ ის საქართველოს სახეა და ქართველი მანდილოსნის სახეა. ის არ არის ქართველი. ისინი იმიტომ გამოყავთ, რომ ადამიანს დაანახონ, რომ ეგეთი არ უნდა იყო. იმათგანაც შეიძლება რაღაცა ისწავლო. აი ესეთი არ უნდა იყო. ყველასგან შეიძლება რაღაც ისწავლო. ზოგისგან ის, რომ როგორი უნდა იყო, ზოგისგან ის, როგორი არ უნდა იყო. და ისეთი არ უნდა იყო და იმას ჯობია არც უსმინო და არც უყურო საერთოდ. იმიტომ რატო უნდა უყურო ეშმაკს? ეშმაკის გამოვლინებებს რატო უნდა უყურო? და მე ეს ჩვენში ხო ილექება, მე ჩვენს ბაძავთ ამას. არადა ადამიანმა უნდა მიბაძოს აი სწორედ მენელსაცხებლე დედებ, წმინდა ნინოს, ხოლო წმინდა ღვთისმშობელს, მანდილოსანმა ამას უნდა მიბაძოს. შესამოსელი იქნება ეს, საუბარი იქნება, რაღაცა საზოგადოებაში მოქცევის წესი იქნება. ჩვენ ლექტორი ყავდა მამა მაქსიმე ჭანტურია და ის გვიყვებოდა ერთხელ თავის პაპაზე გვიყვებოდა, რომ ის ამბობდა, აი ჩოხა, როდესაც ადამიანს ჯერ კიდევ ჩოხა ეცა და ეს მისთვის ჩვეულებრივი შესამოსელი იყო, ჩოხის კალთა რო გვერდზე გადაუვარდებოდათო, ვცხვენოდათ კაცზე აკლაპარებ, რომელსაც იმის შიგნიდანაც ეცა შესამოსელი. და დღეს მანდილოსანს უკვე აღარ ცხვენი, კალთა კი არა, შიშველი დადის და ეს არ ცხვენი. და იმ კაცს ჩოხის კალთა რო გადაუვარდებოდა, ის ცხვენოდა, უხერხულებას გრძნობდა ამის გამო. ქართული შესამოსელი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, თუ ვერ ვიყიდით რაღაც სურათებში ხომ მაინც შეგიძლია ნახოთ, როგორი იყო ქართული შესამოსელი.
ყველანაირი უხამსობისაგან დაცლილი. ძალიან მოკძალებული. ქართული ცეკვა როგორია? როგორი დამოკიდებულებაა მამაკაცსა და დედაკაცს შორის? როგორი გაფრთხილებაა ერთმანეთის მიმართ? აი ეს არის ჩვენ რასაც უნდა მივბაძოთ, დღევანდელმა მანდილოსანმა დღეს რასაც უნდა მივბაძოს. და აქ არის ადამიანის სულის გადარჩენა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულებს და ღმერთმა მრავალს დაგასწროთ და გადახარეთ. და მიგვებაძოს, მიგვებაძოს ჩვენ მენაცაცხებლე დედებისათვის. მიგვებაძოს მეფე თამარისათვის. დღეს თამარ მეფის ხსენება არის. აი მე მინდა ერთი პატარა შემთხვევა გაგახსენოთ და ამითი დავამთავროთ. როდესაც მას ყველა ურჩევდა, რომ გიორგი რუსზე უნდა დაქორწინებულიყო და ეს გიორგი რუსი იყო მართლმადიდებელი და თამარ მეფე ეკითხებოდა, კი მაგრამ გამოვიკვლიოთ ვინ არის? მარტო იმიტომ, რომ მართლმადიდებელია, ეგ არ ნიშნავს იმას, რომ ის კარგი იქნება. ისინი მათი არგუმენტი მარტო ეს იყო, რომ ის მართლმადიდებელია. მე რა დღეს რა მართლმადიდებელი როა და მანდილოსანი როა, მარტო ამიტომ შეიძლება რომ ის კარგი იყოს? მარტო ეს უკვე დღეს აღარ არის იმის საბუთი, რომ შენ კარგი ხარ, თუნდაც მონათული იყო და თუნდაც მანდილოსანი გერქოს. ამიტომ ღმერთმა ინებოს, რომ დღევანდელ მანდილოსანს გაემართლებინოს თავისი სახელი. ამინ. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა.